2022 წლის ყველა ჯიშის ძაღლების საერთაშორისო გამოფენაზე რეგისტრაცია დაიწყო. კონკურსი თბილისში 2 და 3 აპრილს გაიმართება და მასში 10-მდე ქვეყნის 11 ჯიშის ძაღლი მიიღებს მონაწილეობას. თუმცა მანამდე 1 აპრილს 2 ქართული ჯიშის კავკასიური და ყაზბეგური ნაგაზების კონკურსი გაიმართება. 4 ხალხ კონკურსანტებმა შეჯიბრების ზრდადება უკვე დაიწყეს. ესენი არიან 5 თვისები, დაზვანი არიან. ეს არის ეს არის 10 თვეში. ეს არის ტაო, კლარჯეთი, ეს არის ტორა, თათი, ტორიანი. და ლეგა. 9 თვის ლეგა, 5 თვის ტორა და მისი და ტაი პირველი საერთაშორისო გამოფენისთვის ემზადებიან. კონკურსში 10-მდე ქვეყნის 100-ზე მეტი ჯიშის 4 ფეხა მიიღებს მონაწილეობას. შეჯიბრის წესების მიხედვით თითო ჯიში თითო გამარჯვებული გამოვლინდება, რის შემდეგაც რჩეულებში საუკეთესოს დაასახელებენ. 2022 წლის ყველა ჯიშის ძაღლების გამოფენა 2 და 3 აპრილს თბილისში გაიმართება. ერთი დღით ადრე კი ეროვნული ჯიშების გამოფენაზე ჟიურის წინაშე მხოლოდ 2 ჯიშის, ქართული და კავკასიური ნაგაზები წარდგებიან. კონკურსის მიზანია ამ ჯიშის ძაღლების პოპულარიზაციას შეუწყოს ხელი. ჩვენი მიზანია რომ შევინარჩუნოთ ამის პირველი სახეობა, განავითაროთ, გავამრავლოთ და როცა დრო მოვა დავაბრუნოთ ისე ბუნებაში. სიგზე, სიმაღლე, წონა, თათი, თავი, ყველაფერი უნდა ჯდებოდეს, მაგას სტანდარტი განსაზღვრავს უკვე, რომელიც გააჩნია ამ ჯიშს, არა მარტო ამ ჯიშს, ყველა ჯიშიან ძაღლს გააჩნია თავისი სტანდარტი. განსხვავება კავკასიურს და ქართულს, იგივე ყაზბეგურ ნაგაზს შორის ადვილად შესამჩნევია. ეს უკანასკნელი უფრო მოკლებეწვიანია, რის გამოც მას ხშირად ქოსას სახელითაც იცნობენ. საქართველოს საუკეთესო ხუთეულში შემავალ 5 წლის დედალსაც მეპატრონემ ქოსიკო დაარქვა. ამას სხვანაირი ხასიათი აქვს. ესენი ნაკლებად ხმაურიანები არიან, ვინმე კავკასიურები ხშირად ეგებებიან, ესენი უფრო მეტად ნერვიული ძაღლები არიან, აგრესიულები. ესენი ასრულებენ თავიანთ მომავალს ალბათ, მაგრამ უფრო მეტად ჩუმად. 4 წლის საი, ისევე როგორც მისი დედა აკი, საერთაშორისო გამოფენების მრავალგზის გამარჯვებულია. საი წელს კონკურსში ჩემპიონების კატეგორიაში იასპარეზებს და ეროვნული ჩემპიონის ტიტულისთვის იბრძოლებს. გამფენებზე გაყვანა არის აუცილებელი იმისთვის, რომ აი შენ ძაღლთან ერთად განვითარდე და იმ პოპულაციის რაღაცა კარგი წარმომადგენელი განავითარო, რომელიც გყავს. განვითარება გულისხმობს იმას, რომ ძაღლი უნდა გააწორთნა, მას უნდა ქონდეს დაალაგებული ფსიქიკა, არ უნდა იწევდეს სხვა ძაღლებისკენ საკმენად, ანუ ის ძაღლმრავლობა, ესე რომ ვთქვა, და ხალხმრავლობა მასზე არ უნდა ახდენდეს ნეგატიურ გავლენას. გარეგნობა, ფიზიკური მომზადება, ქცევა და პატრონის მიმართ კეთილგანწყობა. ამ კრიტერიუმების მიხედვით შეაფასებენ ძაღლებს ქართველი და საზღვარგარეთიდან მოწვეული ექსპერტები. გამოფენაში მონაწილეობის მიღება 3 თვიდან 7 წლამდე ასაკის ნებისმიერი ჯიშის ძაღლს შეუძლია.